გოგოხა ინდრავა უნდა დავპატიჟოთ პირდაპირ ეთერში. საინტერესო იქნება მისი პოზიციები ზოგადად მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე და იმაზე თუ როგორ განვითარდება ეს პროცესი განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ყველაზე მთავარ ოპოზიციურ პარტიაში მსგავსი განხეთქილება, როგორ გადალაგდება ფლანგები და საბოლოო ჯამში დაიწყებს თუ არა ოპოზიცია მასობრივ პროტესტს, შეიძლება ითქვას ნანატრ მასობრივ პროტესტს, რომელსაც ამდენი ხანია ანონსებენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. საღმრთობისა. Să se amonuă cu nihilul, ai să mogu în atât mai tare. Madluba, modi David Scott și da politicuri procese sunt mimohiluite, David Scott sruliat mulod neligan hetkilebit, naționalul mudraoba și pe irda pe etereb și gausne sertmenți, ghiaceți hli, rom vis surs partiis bosoba. S-a interesat el, o dit am procesul, că da. Are dedi hania, dați că buli, obrol, tam în amohet ca ehlatore, cu la iți, cu la miți sa meșe sa hepe, la izueli guardia, am de nihania, gați ulia, ehla magat sa babi na hesru am. Ahleb și ution, de asta și de gaga hali arapeli arapeli. E partea ganțerului a didihania, bune brivia, mas mere rați, kerpat acție, sa ca și ulia, absolut natelii, hulu, kerpta panicem luba, sa cartelul și zalian, u perspectivă Fotoșurs Ghiabara Midzem, Setinant Kost, ce ni s-a luat? Da, maga și Zahi, Kerta Pani Semluba, Egari, Zusta, da, maga și Mitom Ghitari, Zoeli Guardia, Kerta Pani Semluba, Eha, Sulier Lidia, aia tohla homeni maxus, mi-e Iran și dar adresa, e scuia, n-a adresa, e dat, e la nicarga. Tumca, tavari pactori, dam tavari dam kveti, rogor ce ansam proces și gamo i kveta, da, e sari ca zerașuili, romul nas mravali plangi da se utia, nas mudrau bis mokmet tavju domares, ta kvela melia scina am de care. Zogadat, ca zerașuili sa ambiție, bi rasunda mi va cerot, rasurs, mas rașele va biva. Ca zerașuili dam finanse veliar, na era ambiție, magasara, ca zerașuili aris adamiani romlis, asukot, bnelic, arsulic, nobilia, zalian, gauleniani. Politicuri, jupe, bistui, sa erta șorisu, asparez guli, promelit stilops, rosacartuelo și asa odcuat, tavi sa surueli, ca la uplevă moi, cu anos, es arari, ahali, araperim, te-am soplioși. Sa erta ozda utma teberoalma, da angria mitebim soplioși, iscopili mitebim, și asa hepro arsebob, megoboroba, arsebob, sicragața, democratia, da asa și mdk, mocitaru, cu la peri interese bziaris, da ați copili, dar este țigo covel, tu sub rălut, carga tico și enic buli. Chezele aș vili ara pris, macni si ara rigarda emisarul masa, e ubnebian visul na gada uhados puli. E ubnebian izalebi, romelic martaven, a este țdiloben, covel și mtu, și madlo bahme sus dati, li stau ze piruela, tahmoctaru, sakartvelos, ahmoacta, unari, cartul sa zugadoi, bas piruel rikši, mitro cartul sa zugadoi, bas armartaus. Sakartvelos hore, bas rogurc arunda ihos, rogurc arunda ihos, es ragat sa sfada sva kolevepsi. Da, ce ne-bi mai înțirita de șem cu eti imis tu ragzița, sa cartul are cartul sa zugadoiva, cartul sa zugadoiva, sa ahmoacta, sa bulogeam și tai sa arțare, ca sa cuiri, ce ne istorie patron strom, sa cutare unari, sa cutare cuerne, si interese bis, cu el aze mahla da ne bis. Da, ahmoacta roi spauroba romelic cartul ma sa zugadoiva, mai erci, da, clebis marzilze, har sucer, samis gam tare belide, gam horție lebelia. E sa recu el aze didi monapovari romelic inașet gavar, ce ne, dam telim soplium, telim soplium da inaha, me verge cu trui zalian moțont, da, cu at acauri, scoada scoacuet mesel ce bis, da im hege, opili hegemone bis. Asta tocmai reacția amazearare, mai zda, mai zda, de bine, mi-a trecut las. Ucvars, heli suplebe, romeli sarian, dam colebi, dam gerebi, rasa se tocmai mas ga akete. Ne am moștă ro, sakartvelo, momci, ta rogos, dam ochi de suverenul, cu ehana, dam ochi de beli și eleba. Iliozorul, dar tico mara suvereni ariho, trebuie să am moștă ro, sakartvelo, are suvereni, da, geubne baro. Ce mi s-a zugat de obis interesi? Ce mi cu ehmes interesi? Are coela ze magali interesi? Akidan gamu udior, coela peridan arceni, aris indena dramdena da sme magisunari, și s-a zlebluba materialuri, tu fizicuri, tu schoada schoa, mac. E zalian mișnelovania, ce n-am pactis tina și odgevart, dar e sa aris coela ze mtavari, rați cartul s-a zugat de obis și igznuba. E si igznuba coela penași. Ეს რაც შენ ახლა მითხარიმე, ზუსტად ამის ნიშანია. Ეს დაპირისპირებები და ერთმანეთის ჯიჯგნა ზუსტად იმაზე მეტყველებს, რომ ის თამასა, რომელიც მათ ჰქონდა, დაკარგულია. დაკარგულია იმდენად, რომ ახლა იწყება ერთმანეთში რაზბორკები, რაც ჰელენ ის ხოშტარია
laparakobs. Amashia sakme, imitom daetaken ertmanits, ro dainakhes, ro dakarges pedestali. Pedestali dakarges, rogorc kartuli sazogadoebis tvalshi, ise im zalebis tvalshi, saertashoriso politikur korporatsiebs, gupebs tu tsalke ukveqnebs gulisqmob, vints amas uqelapers khels utsqobda. Aghmochda ro noli Am și asta zleblu. Bagarari da, eha nahed rogur dachamen mere aghmochteba ro iman puli tsaigo amani skna, amani skna, amani ga pucha sakme, amani ga chasvara da as shemdeg. Dasagebia, rodisats Kaiserashvilze rasats ambobt rom is ari erdgvari daqvetis shemsrulebeli da shesabamisat amashi ixtis puls, magram saintereso Saakashvilis roli am protsesshi, kho? Faktobrivat Saakashvili agarsat kartul politikashi archans, mis statusebits ki Sakartvelos Da, ce n-am ascuțit de autehla? Cu el n-a bicișe. Este metodele psimase ron zuelim soplio dam talda. Echlat geba sulahali configurația. Rogori ichne baruci. Sahi patua zalian. Zalian sahi patu e pocașut scoro. Zalian sahi patu droșiut. Opto este achlos om soplio catastrofa stan virtutan. Rogori dresari arasu de sarcopila. Mă maxen de bag. Arabis crizis, Tsunobili, Rudisa Sapchota Kashirma, Moindoma, Americis, Gwerze, Kobashi, Tauisi, Atomuri, Arahis, Asotka, Gantauseba, Chunkelas, Gwaxos, Ruda, Mere, Ukwe, Pirda, Piris, Politicos, Biromelis, Mașina, Asotka, Martaudem, Soplius, Pirda, Pirambu, Nero, Titi, Echirat, Imaze, Rilaxe. Zustat i se teo vitare ba dres. Agar Borelis ganz hadeba nahe, romel ma scuaro, ama zan serios la tuna mi udge, tras Putin ma ganac hada, ro iseti ruseti, rogoric, tu ruseti arikneba, visratunda esem soplio. Dres da piris pire bari, ruset sada NATO șoris. Esko kvelas tis natelia. Ukraina poligonia, mholot Ukraina are gamok enebuli sivce, da gamok enebuli khalchi, imis tis ro aes ouri da piris pirebuli. Mkhare romeli cacle ulebi, ertman ece pa ekreba, magram, ese pir da pir. Mesame psokli omi dacke bulia realurat. Dghe es ruseti atskadebs, da e zalian sahipato. Ruseti sahipato imperia, ovel tis iku, da ari da. Kvela ze karga tam imperia čuen vicnovt. Atasi celia mat gwerdzev tskhoro. Sami saukune ruseti itskhebs sakartvelos tan ase vtkvat intervenciit sakartveloshi 801 tsels 921 tsels da 2008 tsels. E betono, qelas gvaxsos. Qelas gvaxsos da vits, amiton chven, qelaze kargat vits, amiton akhla ikidan Ukrainidan ragatsebs gvelaparakebian da es ubadrukebi, es betsebi politikis betsebi politikosebat rom moak tavi da ekspertebat ro gveubnebian ruseti saftkheze, ruseti saftkhe aia ca guacai, aia zual bil și guac. Am tot ce înțeleg în carga tuicit. Ram gana piroba, trei ani de lupt cu atrat sritis medauice. Rome saptre, cai azra, s-a cartelos heli suplebam. Te mihtaru, trei zroguri s-a razdros. Eu cred că Dimitri Saroșeile va da carga, harda ce era, da sau letis ragat, rebis, mainz, Cuella se dite saptre aucila. E saptre că ideea arsebos. Ce n-am tema ze aucila blatui se obrut, magram ahla reclamis drua, reclamis el deg da obrunde vit, prin da bineterși, sum ramde nimet suci. Da obrunde vit, prin da bineterși, ce n-i stu Maria, Goga Haindrava. Modi gava grizelot saubari, ce n-i gan reclamam de saubrobdit ruset, se da im zianze, rasat ruseti, sa cartul o zahane, da ce lebis galmolubași, omebze, da, o cola perimaze, rat cartul mahal, magamos, sada, tam problis Magram, s-a interesuam, trei rodesați saubrobt imaze, tu ravitareba, guacusta, mulțime Ucraina și ravitarebari, trei opoziții snați, ili heli suplebas, tavar bral debadu, henepsrom, istanam
შრომლობს რუსეთთან, მეტიც არასამთავრობო ორგანიზაციები იქნება, პოლიტიკური პარტიების ნაწილი იქნება თუ ასე შემდეგ, ერთი ხაზი აქვს აღებული, რომ ხელისუფლება რუსეთთან ფარულად თანამშრომლობს, მათ შორის აძლევს საშუალებას სანქციებს გვერდი აუარონ. Amis sunt კიცებულებები არსებობს, ან ეს არგუმენტები რა ეფუძნება საერთოდ? Ენა ძვალი არ აქვს, ერთადერთი რაც გააჩნია ამ რასაც თქვენ ოპოზიციას ეძახით, ეს დიდი ხანია ჭაობია და ოპოზიცია არ არის. Ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბედურება ჩვენი ქვეყნის და პოლიტიკური ასე ვთქვათ ცხოვრების არის ის, რომ ოპოზიცია არ აყავს მართველ ძალას რეალურად. დღეს დიდი გამადიდებელი შუშით უყურებს მთელი მსოფლიო რა ხდება. Amitom, ეს არ გაიპარება, არავინს არ გამოეპარება, რომ რომელიმე ქვეყანა რუსეთს ეხმარება ან რაღაცა ხელს უწყობს. Განსაკუთრებით ის ქვეყანა, რომელმაც ყველასთვის მოულოდნელად საკუთარი ღირსების, ასე ვთქვათ, ნაბიჯი გადადგა. Aman გამოიწვია მთელი ყურადღების გადმოტანა საქართველოსკენ და შენ იცი რამდენი კეთილი სურველი ყავს, ყველამ ჩვენ კარგად ვიცით, ყველა ცდილობს რომ რაღაცნაირად დაინახოს, აი რაში არის ეს გამოხატული რეალურად, არაფერში. Გარდა იმისა, რომ საკუთარი ინტერესები სადაც იწყება, იქ თავდება საერთაშორისო ინტერესები. Ეგ ბუნებრივია. Ეგ ყველა ქვეყნისთვის, რომელიც საკუთარ თავს პატივცემს და ყველა საზოგადოებისთვის არის ზღვარი. Ჩემი ინტერესები არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Არც ერთი ფაქტი, მთელი ამ რამდენი თვეა ომი მიდის. 7-ზე მეტი. Ე არც ერთი ფაქტი. მიუხედავად იმისა, რომ კივილ წივილი სულ არის განსაკუთრებით პოლიტიკური ესტაბლიშმენტიდან უკრაინის, რომელიც ჩაპიტილებულია უკაცრავად, შეიძლება ჟარგონს ვიხმარ, ის ფსევდო დემოკრატიული წრეებიდან, ეს ევროპის და განსაკუთრებით იქ ზოგიერთი ქვეყანა ძალიან რომ მეგობრობას იჩენებს ჩვენთან. Არც ერთი ფაქტი ამასთან დაკავშირებული არ არის, თორე ამაზე რა რეაქცია იქნებოდა, შენ ხო გესმის კარგად. Არაფერზე რა რეაქცია, ნოლზე რა რეაქციას ხედავთ, ხო, ყველა მხრიდან, რომ აი საქართველო, საქართველო და რა საქართველო? Სად საქართველო? Რაში გამოიხატება? ეხლა ლაკახოშტარია რო ყვირის, რომ გემი შემოვიდა, კესერაშვილის გემი შემოვიდა, როგორც აღმოჩნდა თანაც, ეხლა უნდა იყო აბსოლუტურად ბეცი და არ არის ქართული ხელისუფლება დღეს ბეცი, რომ არ გესმოდეს, რომ ნებისმიერი შენი არასწორი ნაბიჯი ძალიან ძიმედ დაგიჭდება. Ძალიან მწარედ, ასე ვთქვათ, მოგიტრიალდება. Ბოლო დროის განცხადებების კიდევ ერთი ხაზი არის საზღვრის ჩაკეტვა ან სავიზო მიმოსვლის შემოღება რუსეთთან. აი სალომე სამადაშვილი ძალიან აქტიურად ითხოვდა ხოლმე და ნაცმოძრაობის წარმომადგენლები. Როგორ ფიქრობთ, უნდა დაწესდეს თუ არა? ეხლა მინდა გითხრა, აბსოლუტურად შეტრიალდა, ეხლა ასე ვთქვათ, ეს პირპიტა და ეხლა პირიქით გვეუბნებიან და მთელი ევროპა და ამერიკიდან და იქიდან გვესმის, რომ არ დაუკეტო იმ ადამიანებს, ვინც ასე ვთქვათ პუტინის რეჟიმს ეწინააღმდეგება, გამოპირიქით აგერ ამერიკის ელჩმანს განაცხადა, რომ უნდა დავეხმაროთ და ყველანაირად ხელი შეუწყოთ. ამიტომ იცი როგორ არის? ეხლა ისე ხო არ არის, ეხლა ხან ამირან გულში მღეროდაო, ხან ისე და ხან ესე, ხა? Ნურც გაფრინდები, ნურც მოფრინდები. Ჩვენ გავატარებთ ჩვენ პოლიტიკას. Იმ პოლიტიკას, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ ერთ მხრივ, რა თქმა უნდა, იმ გაჭირებულ ადამიანებს რუსეთიდან იქნებათ, უკრაინიდან ხელი შეუწყოთ, რომ მათ ასე ვთქვათ ის გაჭირვება გადაიტანონ, მეორე მხრივ არ დაზიანდეს ჩვენი ქვეყნის ინტერესები და შეიძლება რაღაც ეტაპზე დადგეს საჭიროება, რომ ეს ასე ვთქვათ შეიზღუდოს ეს, იმიტომ რომ ამას ბევრი სირთული ახლავს თან, მაგრამ ეს საკივილო და საყვირილო და საციოკო ამბავი კი არა, ეს არის სერიოზული სამუშაო ყველას ერთად იმისთვის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ ერთ მხრივ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება და მეორე მხრივ რა თქმა უნდა ის დაჭაგრული ადამიანები იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რომელიც ჩვენ ქვეყანას გააჩნია და იმ ტრადიციების ფარგლებში, იმიტომ რომ ჩვენ ავარ ქვეყანა, რომლისთვისაც სტუმარი ღვთისაა, ხო? ეგ ჩემი მოგონილი არ არის და არ ჩემი რა. კი ბატონო. საინტერესოა, როდესაც ჩვენ საუბრობთ მეტნაკლებად რო წავიდეთ უფრო ფართო სურათის დანახვისკენ, როდესაც ჩვენ რა თქმა უნდა საუბრობთ იმაზე, რომ ერთის მხრივ ეთხოვენ სანქციებს, მეორე მხრივ საზღვრის ჩაკეტვას და ასე შემდეგ, ოპოზიციის წარმომადგენლებს გულისხმობთ და გარკვეულ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ერთგვარად არსებობს გეგმა, რომელიც გულისხმობს, რომ შემოდგომაზე დაიწყოს
მასობრივი პროტესტი და პროტესტის შედეგად მინიმუმ ხელისუფლება აიძულო რომ ბადამდელი არჩევნები დანიშნონ. წეღან გეცაგარიშვილსაც ვეკითხებოდი და ბუნებრივია თქვენც კითხავთ რა რესურსი არსებობს ამის და საინტერესოა თქვენი გამოცდილებაც რომ გაიხსენოთ ახლა არაერთი პროტესტის ეს გეგმა არსებობდა და ეს გეგმა ჩავარდა სექტემბრის ბოლოა შემოდგომა ოქტომბერი და მერე უკვე ზამთარი იწყება არანაირი გამოსვლები არ იქნება იმიტომ რომ გამოსვლებს აწყობს ხალხი და არა პოლიტიკური პარტიები პოლიტიკურ პარტიებს თუ მაგის უნარი შეესწევდა ნიჭი და ორგანიზაციული ასე ვთქვათ შესაძლებლობები ამ პროტესტის სათავეში ექცევიან და ამ პროტესტს მიმართავენ იმ მიმართულებით რაც ჭირდება იმ მომენტში პოლიტიკურ მომენტს პოლიტიკურ ვითარებას არანაირი პროტესტი საზოგადოებაში არ არის ხელოვნურად ჩემი გამოცდილებიდან მინდა გითხრა 30 წლიდან ამას ვერ გამოიწევ ეს უნდა ხალხში დაიბადოს შენ თუ ნიჭიერი პოლიტიკოსი ხარ შენ ამას იგრძნობ და მერე ამას ასე ვთქვათ იმ გზაზე წაიყვან ამ პროტესტს რომელიც ჩვენთვის იქნება საინტერესო და ჩვენ ამის მოწმე არაერთხელ ვიყავით თუმცა მინდა გითხრა მაინც და მაინც კარგი შესრულებული არც შემთხვევაში არ იყო იმიტომ რომ ორჯერ სამოქალაქო ომამდე მივედი და ერთხელ დანესპირზე გავიარეთ. ამიტომ ეს ცუდი გამოცდილებაა. ქართულ საზოგადოებას აღარ უნდა პროტესტები, აღარ უნდა ქუჩა, აღარ უნდა ის შეტევა და გადატევა და ერთმანეთთან დაპირისპირება. ქართულ საზოგადოებას უნდა დინამიური განვითარება. მე ვერ გეტყვი რომ ეხლა ჩვენ ისეთი განვითარება გვაქვს რომ არიქა ეს რა ხდება, მაგრამ ჩვენ ვხედავთ რომ ქვეყანა წინ მიდის. Tundat regiunii, absolut tu precedentu economicuri zrda, cu ecanas mașii rudesas realura ce engarșe muari sruli nu cu elam vicite, cu adguinda. Mara, es chance, șeile va pirda pe gibeze, amas cartul sa zogadeva, nu, acum teli, musahleva, amas vexurus, mara, perspectiva schedaus, schedaus, realura, dres, are și asta zleblubaru, sako tare interesi, da, uite, suat, are și asta zleblubaru, ragața, șemo sau ali, șemo uides, es gahta, kidobane uitari, da, sa cartul, cu el, ratom uite, რაფის ყველა აქ რა თუ დგას რიგები აქ და არა სხვა ქვეყნებში აქ არ არის აზერბაიჯანი სასომხეთი თურქეთი რამდენი ქვეყანაა გარშემო რა თუ დგას რიგები აქ იმიტომ რომ ყველას ესმის რომ ეს არის შვიდი ქვეყანა რომელმაც შეძლო 10 წლის განმავლობაში შეენარჩუნებინა სიმშვიდე იქ სადაც სუცეცხლია აბა ნახეთ ჩვენ სამეზობლოში გინდა აზიისკენ გაიხედე გინდა აქეთ სამხრეთისკენ გაიხედე ნუ ჩრდილოეთზე ხო აღარ ლაპარაკო ყველგან ომია საქართველოში არ არის. Ეს ერთი პირველი და მნიშვნელოვანი. მეორე, საბაბი ხომ უნდა იყოს. ეხლა ის რომ მელიას და ლაკახოშტარიას რაღაც უნდათ, ეს არც არ ნიშნავს, იმიტომ რომ ეს არიან ადამიანები, ხელმოცარული პოლიტიკოსები, რომელთაც არანაირი მხარდაჭერა საზოგადოებაში არ აქვს. ერთადერთი, რაც მათ რასაც ისინი წარმოადგენენ, ისინი იყვნენ აქამდე საინტერესო, ისევე მეორე, იმ სერიოზული პოლიტიკური გაერთიანებებისთვის საზღვარგარეთ, რომელთაც უნდათ არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში, რომ ხელისუფლება მაჩქუაზე დადიოდეს. ამისთვის იყენებენ გავლენის აგენტები, პირდაპირ აგენტი, ისეთი სიტყვაა, საბჭოთა საბჭოეთიდან გვაქვს ჩვენ რა აგენტი და რაღაც კატასტროფა. ეს აგენტი არის იმ ფეხბურთში არიან აგენტები, ფეხბურთელების სპორტში და სხვაგან. გავლენის აგენტები გავლენის აგენტები არიან როგორც პოლიტიკურ წრეებში, ისე არასამთავრობო ორგანიზაციებში. ყველაზე ნათლად იქ ჩანს. აი ხა შენ წარმოიდგინე, თვითონ ორივე სახელწოდება, რომელიც აი ამ თვითონ ორი სახელწოდება არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც აბსოლუტური ტყვილია, იმიტომ რომ ის ორგანიზაციები, რომელიც საქართველოში არიან, თუ სამთავრობო რამე არის, ეგენი არიან. არ არის არც ერთი საკითხი, რომელშიც ესენი მონაწილეობს. მე გულისხმობ, რა თქმა უნდა, აი ამ გარკვეულ ჯგუფზე, რომელიც ყველაზე, ასე ვთქვათ, ფეხმოკიდებული, ყველაზე მდიდარი და ყველაზე მეტი შესაძლებლობის მქონე, ეხლა ეკოლოგიაში ვინც მუშაობს და განათლებაში, ბუნებრივია, იმაზე არ ვლაპარაკო, ვინც პოლიტიკაში პირდაპირ მონაწილეობს. არანაირი არასამთავრობო ორგანიზაციები ეგენი არ არიან და მეორე სახელწოდება, რომელიც აქვს, ეს არის სამოქალაქო საზოგადოება. საზოგადოება კი არიან, მაგრამ ამ ქვეყნის სამოქალაქო საზოგადოება არ არიან. ისინი არიან იმ ქვეყნების სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც მათ აფინანსებს. ეს არის ხშირ შემთხვევაში ჰეგემონი ქვეყნები, რომელსაც პრეტენზია გააჩნიათ, რომ მსოფლიო მართონ
Da, ეს არის ის პოლიტიკური კორპორაციები, რომელიც საერთაშორისო პოლიტიკური კორპორაციები არის სხვადასხვა ქვეყნებიდან შედგენილი, რომელთაც ასევე აქვთ პრეტენზია, რომ მართონ სხვადასხვა ქვეყნები. Ამიტომ ისინი იმათ ემსახურებიან. Ამის ყველაზე კარგი მაგალითია კაპიტანი გიგაური. Მე რატო ლაპარაკობ? Მე მასთან ურთიერთობა მქონდა, სასამართლო მქონდა. Ყველაზე ნათელი მაგალითი, როგორ უნდა ემსახურებოდა სხვა ქვეყნის ინტერესებს, სხვა პოლიტიკურ ინტერესებს არის კაპიტანი გიგაური. Მე მინდა გაგახსენოთ აბსოლუტურად უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ეს ქალბატონი გამოძანდა და გამოაცხადა, რომ საქართველოს ხელისუფლება ბეჭდავს პირობდობის მოწმობებს იმ იმისის არც არჩევნოთ. Რაც აღმოჩნდა, ეს იყო კრიმინალი, ეს იყო კრიმინალური განცხადება, ეს იყო ცილისწამება საკუთარი ქვეყნის, საკუთარი ხელისუფლების, ისეთი მასშტაბის, რომელიც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში აუცილებლად დასჯადია და დასჯადი იქნებოდა. Მაგრამ იმიტომ, რომ ფარველები ყავთ და ეს ფარველები კონკრეტულ მილიონებში არის. Მე რომ მასთან სასამართლო მქონდა 4 წლის წინ, ხო? მაშინ ჩემმა ადვოკატმა ამოიღო საბუთები და 19 მილიონი დოლარი იყო დაფინანსებული გიგაური თავისი, ასე ვთქვათ, პატარა ჯგუფი. 19 მილიონი დოლარი. Მე გიკითხები, რაში ღებულობს 19 მილიონ დოლარს ეკა გიგაური? ეკა გიგაური 19 მილიონ დოლარს იმაში ღებულობს, როცა დადგება დრო, უნდა ავიდეს ტრიბუნაზე და თქვას, რომ საზოგადოებას მიმართოს, რომ ჩამოვაგდოთ ეს თავრობა. ასაგებია, დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო გოგა ხაინდრავა.